ბათუმში სელიმ ხიმშიაშვილის ქანდაკების დადგმა იგეგმება. აჭარის საქართველოსთვის დაბრუნების ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი მებრძოლის მემორიალის გახსნას მისი შთამომავალი ილდირიმ აჯარი დაესწრება. იგი გვიყვება, რომ ქალაქს მისი წინაპრის ქანდაკებასთან ერთად სამომავლოდ სელიმ ხიმშიაშვილის პირადი ნივთებიც უნდა გადასცეს. თამარ კიკნაძე ესაუბრა დღეს ილდირიმ აჯარს, რომელიც ბათუმში რამდენიმე დღით იმყოფება. Რამდენიმე დღეში ბათუმში უდიდესი საზოგადო მოღვაწის ქანდაკება დაიდგმება. ბაგრატიონისა და ხიმშიაშვილის ქუჩების კვეთას სელიმ ხიმშიაშვილის ქანდაკება დაამშვენებს. ძეგლის გახსნით საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული თავადის თავის მოკვეთიდან 200 წლის თავი და სელიმობა აღინიშნება. დაგეგმილი არის ადგილობრივ მხატვართა გამოფენა, რომელთაც სელიმ ხიმშიაშვილის თემისადმი მიზნული ნამუშევრები აქვთ. გარდა ამისა, შექმნილი არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი სელიმ ხიმშიაშვილისადმი მიზნული, რომლის ჩვენებაც გამართება აგრეთვე. მე-19-19 საუკუნეებში ოსმალთა წინააღმდეგ თავადური წარმოშობის მებრძოლი სახელის უკვდავ საყოფად ქალაქის მერია რამდენიმე წლის წინ გააქტიურდა. ქუჩებს დაერქვა სახელი სელიმ ხიმშიაშვილის, შერიფ ხიმშიაშვილის და რა თქმა უნდა ამანაც დააჩქარა ძეგლებზეც ფიქრი. ქანდაკების ავტორი დავით ბოლქვაძეა. ისტორიული გმირის ბიუსტი ავტორმა შთამომავლის პორტრეტის მიხედვით შექმნა. სელიმის სურათი არ არსებობს და შერიფ ხიმშიაშვილის პორტრეტი გამოვიტანე და აი მის მიხედვით გავაკეთე ეს ყველაფერი. ქუთაისის გრანიტია მოპირკეთება, პორტრეტი და ხორუმი არის ბრინჯაოში ჩამოსმული, ჩამოისხმება და დაახლოებით 4 მეტროზე მეტია სიმაღლით ეს ყველაფერი. ღონისძიებას დაესწრება სელიმ ხიმშიაშვილის მეშვიდე თაობის შთამომავალი, თურქეთის მოქალაქე ილდირიმ აჯარი. იგი ფიქრობს, რომ ქანდაკება უფრო თვალსაჩინო ადგილას ხიმშიაშვილებს კიდევ უფრო ძველი წინაპრის შერიფ ხიმშიაშვილის ქუჩაზე იუსტიციის სახლის მიმდებარედ უნდა დაიდგას. ჩემი წინაპრის ისტორიით მას შემდეგ დავინტერესდი, რაც რუსეთთან მიმოსვლა აღსდგა. მინდა სათანადოდ მივაგო მის ხსოვნას პატივი აქ, მის სამშობლოში, რადგან იგი ქართველ ხალხს ეკუთვნოდა. ამიტომ მინდა ძეგლი უფრო თვალსაჩინო ადგილზე, აი აქ დაიდგას. ჩვენთან არსებული წესის მიხედვით ძეგლები იდგმება იმ ქუჩაზე, რომლის სახელსაც ატარებს ესე იგი ქუჩა. სელიმის ძეგლი არსებული კანონმდებლობის მიხედვით დადგმულიყო ბაგრატიონისა და სელიმ ხიმშიაშვილის ქუჩის კუთხეში. სელიმ ხიმშიაშვილს თავი 1815 წლის 3 ივნისს 60 წლის ასაკში მოკვეთეს და თურქეთში ფაშას გაუგზავნეს.